შეიძლება ბაჩო ეს იცი რა არა. გადმოდი ჯერ ეს მოკლედ როგორც არის. არა, მელოდია აშკარად მამშვიდებს, ვნახოთ რა. მოусმა. ახდა ჩემი ცოლის და ბავშვების ოცნება? 8 წელი ფულს ვაგროვებდით. მანქანა გვეყოლება. გამოვდივარ რუსთავიდან მე ოჯახი მომელის ეჩქარებათ ნახვა უნდათ 18 წლის ობელის ეჩქარებათ ნახვა უნდათ 18 წლის ობელის. ო ო ო ეგრე რანოდა. ამშვიდი ცოტა. აჰა. მოусმე. პირველივე შუქნის შანსი? რატომ ღმერთო, რატომ? უკნიდან სიშხარით მირტყავს წლევანდელი პრადო, უკნიდან სიშხარით მირტყავს წლევანდელი პრადო, გამახსენდა ჯესოშვილის მომოდინეთ ფარები, საჭმელზე ფულს რომ ზოგავდით აღებული ვალები, მერე უკვე გამახსენდა ერთად ყველა გინება, გადავალდა ახლა იმას ძალიან ეთკინება, გადავალდა ახლა იმას ძალიან ეთკინება. გადმოვდივარ. და აქ ხვდები, მუქარა ამო. ვერც ვიჩხუბე, ვერც ვიყვირე. თქვი დამლოცე მამაო.